გამაგებინე. მე მაგალითად წავიდე. ვის წარმოადგენ? ვის წარმოადგენ? ორტექს გავიკითხავდი და მე მოვიდოდი. მართლა? არ გადამრიო, მართლა. კი. ეს არის. ეს არის. ციგნი რა შუაშია? სამშობლოს ღალა ციგნი არ ჩირდება. აბა თქვენ ჩამოთვალეთ, თქვენ რამდენი შერაც გააკეთე, შერაც გააკეთე უცხო ქვეყნის ტელევიზიაში, იმას ციგნი არ ჩირდება. იმას იმას შინაგანი შინაგანი წამსი ჩირდება და სინდისი ჩირდება. სინდისი ჩირდება.